გაახალგაზრდავება და ნანოტექნოლოგიები. დღეს მინდა გესაუბროთ ეს საინტერესო რაღაცაზე, რასაც ქვია ეგზოსომები. ჩემო კარგებო, რა არის ეგზოსომები? შეიძლება ბევრს გვსმენიათ, მაგრამ არ ჩაძიებულ ხართ რა არის და საერთოდ რისთვის არის საჭირო და რაში გვაინტერესებს განსაკუთრებით კოსმეტოლოგიაში ეს ნივთიერებები. ეგზოსომები ეს არის მიკროსკოპიული ნანო, იმიტომ ქვია, ნაწილაკები, რომლებიც კანში მოხვედრისას მოძრაობენ ჩვენ უჯრედებს შორის და აჯანსაღებენ მათ, უფრო სწორედ აძლევენ ბრძანებას, რომ ისინი გაჯანსაღდნენ. შესაბამისად, რა შეიძლება მივიღოთ ჩვენ ამ ეგზოსომების შეყვანის შედეგად ჩვენს კანში? ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ ის, რომ უჯრედი როცა დაიწყებს, ასე ვთქვათ, ინტენსიურ მუშაობას, მოგვემატება კოლაგენის სინთეზი. რა თქმა უნდა, ამის შედეგად მოგვემატება სიმკვრივე. თუ კანში არის მაგალითად რაღაც ანთებითი პროცესები, რომლებიც ეხება ასევე მომატებულ პიგმენტაციას ან იგივე აკნეს მდგომარეობას, ჩვენ შეგვიძლია ამით დავეხმაროთ ჩვენ კანს და რაც მთავარია, ანტიეიჯში, აი ეს მომატებული კოლაგენი გვაძლევს ჩვენ საუკეთესო შედეგებს. მე ვეცდები ცალ-ცალკე ჩავწერო ვიდეოები, ესე იგი, როგორ მუშაობენ ეს ნაწილაკები და რა შედეგი ჩვენ შეგვიძლია მივიღოთ მათი შეყვანისას ჩვენს კანში. აბა ჩემო კარგებო, დამელოდეთ, აუცილებლად გაგრძელება იქნება.